მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზეც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გარსლა ასეთ თემაზე. რისიც გეშინიათ, ნახოთაბა, როგორ დააღწევთ თავს თქვენ, აი ამ რაღაც შიშებს. როგორ დააღწევთ თავს? ზოგს ვალი აქვს გადასახდელი. ზოგს შეყვარებულის დაკარგვა ეშინია, ზოგს ოჯახის დანგრევის ეშინია, ხო? ზოგს რაღაც ავანტყოფობის ეშინია. აბა ვნახოთ. ვნახოთ, როგორ დააღწევთ თავს ამ შიშებს. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ოშოძენ ტარო, როგორ ხედავთ ამ შიშებში? და ზოგადად საერთოდ რამდენად მოსწონს თქვენი მდგომარეობა ოშოძენ ტაროს აი ამ შიშებთან დაკავშირებით. ნახოთ. შიშები და თქვენ. აბა ვნახოთ. თქვენი შიში. თქვენ იმდენად აღარ გაქვთ, რა ქვია, აი რწმენა ცხოვრების კი არა და თითქოს რაღაც მომენტებში გონიათ, რომ დამთავრდა ყველაფერი და რომ არაფრის გამოსწორება არ შეგიძლიათ. და რომ უკვე ძალა აღარ გაქვთ, რომ რაღაცას შეცვალოთ თქვენ ცხოვრებაში და მიყვებით ცხოვრების დინებას. აბა ვნახოთ, სანამ თქვენ ამ ცხოვრების დინებას მიყვებით, რას გიმზადებთ ცხოვრება? ვნახოთ. რას გიმზადებთ ცხოვრება თქვენ აი ამ როიტყვენ აი ამ ფარხმალ დაღრილ მდგომარეობაში მყოფ ადამიანს. თქვენ რაღაც გამოცდილება გაქვთ მიღებული. იცით რა არის, ეს არ არის ისეთი ძალიან ისეთი წარსული ჩანს აქ, რომელმაც გულიც გატკინათ, რომელმაც აგატირათ, ცოტა დეპრესიაც იყო, ცოტა სტრესიც იყო, სხვადასხვანაირი, ცოტა ფინანსური, ცოტა პირადულიც. აბა ვნახოთ, დაღლილი ადამიანი. თქვენ აქ ჩანხართ ადამიანი, რომელმაც გამოიარეთ თქვენი ცხოვრება, ცოტა არ იყოს წინ დაუხედავი ნაბიჯები გადაგიდგიათ, ხო? აი ამან გამოიწვია სწორედ აი ეს თქვენი განსაცდელები. ხო, ესე იგი, თქვენი შიშები. თქვენი შიშები. თქვენი შიში, რომელიც აი როგორ გითხრათ, გიზიანებთ სულს, გონებას, სხეულს. როცა სული ზიანდება, დეპრესია დამაზიანებელია, თქვენ წარმოიდგინეთ. ნერვიულობა, ემოციები აზიანებს ჩვენ ჯანმრთელობას. ზედმეტი დეპრესია არ ვარგა. ამიტომ აკონტროლეთ თქვენი ფიქრები, ხო? როცა ესე წაგიხრებთ ხოლმე ფიქრები, რაღაც დეპრესიული ფიქრები, იმ წუთში შეაჩერეთ თქვენი თავი, რომ აი სად რა ვფიქრობ. ზოგჯერ ხდება ხოლმე, თუ დაგვირვები ხართ, რომ ერთი ნეგატიური ფიქრიდან გადადიხართ მეორეზე, მეორედან მესამეზე, მესამედან მეოთხეზე და ასე ტრიალებს გაუთავებლად, სანამ ვიღაც არ დაგელაპარაკებათ, სანამ არ გამოერკვევით და სანამ რაღაცა საქმეში არ ჩაებმევით, ხო? რომ აი გადართვა მოხდეს. მოკლედ აქ ჩანს თქვენი პიროვნება, რომელზედაც ახდენს აი ეს ფიქრები, ნეგატიური ფიქრები მანიპულაციას და თავისი მიმართულებით მიაქროლებს. აბა ვნახოთ, თქვენი შიშები, ნუ ფაქტიურად ეს შიშებია, აბა რა არის? ეს არის თქვენი შიშები. შიშით დგომა ცხოვრების მიმართ. შიშის დგომა ფინანსების მიმართ. რომ საიდან იშოვოთ ფინანსები, რანაირად იშოვოთ, როგორ გამოხვიდეთ ამ ჩიხიდან. შიშით დგომას რა უნდა დაუპირისპიროთ? რას გირჩევთ ტარო? შიშით დგომას რა უნდა დაიპიროთ? აი თქვენი განწყობა არის ერთგვარი ტვირთი თქვენთვის, რომელიც საშუალებას არ გაძლევთ, რომ ლოგიკურად იაზროვნოთ, რომ ლოგიკურად განშვალოთ, განშვრიტოთ თქვენი მომავალი. ეს არის ტვირთი იგივე. მიმართულებას გაძლევთ აქეთ იქით. და ფაქტიურად ეს მიმართულება როგორია, იცი? უფრო უკან დამხევი. განაწინ წასვლის კი არა, არამედ უკან დამხევი. იმიტომ რომ ნეგატიური ფიქრები ისეთია, რომ იქ წინ არ წაგიყვანთ. უფრო უკან დაგხევთ და წასვლში გამყოფებთ. ვნახოთ შიშები, რომელიც ბლოკავს თქვენს მომავალს.
შიშები, რომელიც ბლოკავს თქვენს მომავალს. თქვენ ცხოვრებაში ახალი პერიოდი იწყება და თქვენ თუ არ გამოიღვიძებთ, ისე ჩაივლის ეს ახალი პერიოდი, რომ ვერც კი გაიგებთ და ისევ თქვენ დარჩებით მძინარე მდგომარეობაში. ამიტომ თქვენი გამოღვიძება საჭირო, ჩემოკარკო, რომ დაინახოთ ახლებურად თქვენი ცხოვრება, თქვენი მომავალი. ეს აუცილებელი ფაქტორია. ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს მომავალს შიშების გარეშე. თქვენ მარტო გრძნობთ თავს, მაგრამ მომავალი ნათელია. თქვენი მიზანი, რაც გაქვთ, თუმცა სუსტია, თუმცა ძალიან დასუსტებულია, მაგრამ მაინც არის ეს მიზანი. მაინც შეგწევთ ენერგია, მაინც არის შემორჩენილი და მაინც გაქვთ სიცოცხლის სურვილი. რა თქმა უნდა, ეს ბუნებრივიცა. თქვენ ხომ ცოცხალი ორგანიზმი ხართ, თქვენ ხომ ჯერ კიდევ ცოცხალი ხართ. და სანამ ცოცხალი ხართ, სურვილიც არსებობს სიცოცხლის. ამიტომ თქვენ უნდა იბრძოლოთ. არის სხივი, იმედის სხივი არის თქვენთვის და თქვენ აუცილებლად უნდა იბრძოლოთ. აი ჩემოკარგო, თქვენი ბრძოლა გამოიღებს ნაყოფს. ეს თქვენ ხართ, ყვავილი, რომელიც ამოიზარდა აი გადამხმარ ქვებში, გესმით? ეს თქვენ ხართ, რომელიც იყავით ერთი პერიოდი რაღაცა ჩაკირული. უმოძრაოთ, უმოქმედოთ რწმენის გარეშე, ცხოვრების რწმენა დაკარგული, მაგრამ ეხლა უკვე სხვა იქნება. თქვენ უკვე სხვა იქნებით ძალიან მალე და რაც უფრო მალე გამოიღვიძებთ, უფრო მალე დაინახავთ თქვენ ამ მატერიალურ სიკეთეს, ამ სიყვარულს. სამყაროს დაგიდგებათ, სამყაროს გაგიღიმებთ. თქვენ რომ გაუღიმებთ სამყაროს, სამყაროს გაგიღიმებთ. ნახოთ თქვენი მომავალი. გაღვიძების შემდეგ აქ ჩანს თქვენი სიბრძნე, შემომქმედი. ფაქტიურად შემომქმედი. თქვენ იქნებით შემომქმედი თქვენი ცხოვრების. თავარია თქვენ მოინდომოთ თავიდან დაბადება. ხო გესმით, რასაც ვამბობ? თავიდან დაბადება, ხელმეორედ ფეხზე დადგომა. თქვენ ისეთი გაძლიერებული იქნებით. ისეთი გაძლიერებული, რომ აი სასაცილოდ არ გეყოფათ პირდაპირ, სასაცილოდ გადახედავთ ხოლმე თქვენს წარსულს და გადახსენებათ ოდესღაც აი ასე მძინარეთ და ასე უმოქმედოდ რო იყავით. ყველაფერში გაგიმართლებთ, ფინანსურათაც გაგიმართლებთ. თქვენში არის რაღაცა ნიჭი, რაღაც ბუნებრივად რაც არის თქვენში ნიჭი, ეს უნდა გააღვიძოთ აუცილებლად. თქვენში არის ეს ნიჭი, აი ჩაკირული. ეს თუ არ გააღვიძეთ, ისე გაგიჭირდებათ რამის გაკეთება. ეს არ ვიცი რა არის. შეიძლება რაღაც, შეიძლება მხატვრობა იყოს, შეიძლება ლოგიკა იყოს, შეიძლება მათემატიკა იყოს. მოკლედ რაღაცა არის ნიჭი თქვენში. ბუნებრივად რაღაცის ნიჭი გაქვთ. აი ეს უნდა გააღვიძოთ. ეს მოგიტანთ თქვენ დიდ შვებას და დიდ ბედნიერებას. ნახოთ, აბა როგორ ხედავთ თქვენ მაგალითად წლევანდელი წლის ბოლო თვეებში. როგორ ხედავთ წლევანდელი წლის ბოლო თვეებში თქვენ ხედავთ, აი რაღაც ერთი ფაზლი აკლია, რომ თქვენ სრულყოფილად იგრძნოთ თავი და კმაყოფილად იგრძნოთ თავი. სრულყოფილად, სრულყოფილი ადამიანი. თქვენ ბევრ ამაზე დაფიქრდებით და ეს იქნება კმაყოფილება. კმაყოფილად გაიღიმებთ თქვენს თავზე და იტყვით, რომ ნახე, თურმე რამდენი რამე ცოდნია, რამდენი რამე შემძლებია და სად ვიყავი აქამდე. მოგიწევთ დაფიქრება ამ ყველაფერზე. აუცილებლად მოგიწევთ. და გადაფასება ცხოვრებაში, ბევრი რამის გადაფასება მოგიწევთ. ეს იქნება თქვენი სიბრძნე, რომელიც დაგეხმარებათ. ტრანსფორმაცია. ამოდის თქვენთვის ტრანსფორმაცია. როცა ერთი პერიოდი მიდის თქვენი ცხოვრებიდან და ახალი იწყება. და ნახოთ ეს ახალი რა არის. ახალი. ეს არის საკუთარი თავის მიგნება. უბრალოება. თქვენთვის სასურველია დასვენება, განმარტოვება.
და საკუთარი თავის შეცნობა. ძალიან ბევრი არკანი ამოდის, რომ საკუთარ თავს ჩაუფიქრდეთ, დაუფიქრდეთ, შეისწავლოთ საკუთარ თავი, შეიცნოთ. და ვნახოთ კიდევ. აბა, კიდევ რა აქვს თქვენთვის, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის მომავლის კარტებს. მომავლის კარტები. შიშით დგახართ? ნახოთ მომავალი რას გთავაზობთ. აი ასე, აბას ამ თემაზე ვსაუბრობთ ჩვენ ოშოზენ ტაროსთან. შიშით დგახართ მომავალთან? ნახოთ მომავალი რას გთავაზობთ. რას გთავაზობთ მომავალი? ნახოთ. 1 2 3 რას გთავაზობთ მომავალი? თქვენ შეგიძლიათ ინავარდოთ ცაში ისე, რომ შიში არაფრის არ გექნებათ. სამყარო სრულად დგას თქვენს გვერდით, თქვენ ამას იმსახურებთ. იქნება დაბრკოლებებიც, მაგრამ თქვენ შეძლებთ ამის გადალახვას ძალიან ადვილად. მიიღებთ და გაუშვებთ ძალიან ჩვეულებრივად, ძალიან სიღრმისეულად, ძალიან სიბრძნისეულად. თქვენი ფრენა ჩანს აქ, თავისუფალი ადამიანი, რომელიც აი ამ გამოცდილებაში უკვე გამობრძმედილი, ამ გამოცდილებით არის უკვე განათლებული და გაძლიერებული. ხომ გესმით? ეს თქვენ ხართ, რომელიც ოდესღაც შიშით იდგა ცხოვრების წინაშე. დადგება დრო, როცა ეს შიში უბრალოდ გაიცინებთ, ოდესღაც იყავით ძალიან ესეთი მშიშარა, რომელსაც ეშინოდა ცხოვრების მომავლის. მესმის თქვენი, მოხდა ისეთი რაღაცები თქვენ ცხოვრებაში და ჰქონდათ საფუძველი აი ამ შიშის და ამ რწმენის დაკარგვის. მაგრამ სანამ სული გვიდგას, ჩვენ შეგვიძლია ფეხზე დადგომა. იმიტომ რომ მუშაობს გონება, ორი ხელი, ორი ფეხი, თვალი, სმენა, მეტყველება. სანამ ეს შეგვიძლია ჩვენ, მანამდე გვაქვს შანსები, რომ ჩვენ განვაგრძოთ ცხოვრება და ჩვენ მივახციოთ წარმატებას. ხომ გესმით? ამიტომ უნდა ღირს ბრძოლა. ღირს, ვისაც უნდა სიცოცხლე, სიცოცხლე არის ყველაზე ძვირფასი. ჯანმრთელობა, სიცოცხლე, ეს არის ყველაზე ძვირფასი. სიცოცხლის გულისთვის ხდება საერთოდ ბრძოლა დედაპლანეტა დედამიწაზე. იმდენად ძვირფასია ცოცხალი ორგანიზმისთვის სიცოცხლე. ამიტომ ღირს ბრძოლა. და ამიტომ იბრძოლეთ. შიში არის ძალიან ისეთი დაბალი სიხშირების ენერგეტიკა, დაბალი ვიბრაციების ენერგეტიკა და ის არის ძალიან დამთრგუნველი. ამიტომ ჩვენ გვჭირდება უფრო მაღალი ვიბრაციები, რომელიც მიიღწევა უფრო მეტი პოზიტივით, ღიმილით, სიცილით, მეტი სიყვარულით. გესმით? გაუღიმეთ სამყაროს, გაუღიმეთ თქვენს ირგვლივ მყოფებს და თქვით აფირმაციები, რომ ადამიანები ჩემზე ზრუნავენ, ადამიანებს მე ვუყვარვარ, სამყარო ზრუნავს ჩემზე, სამყაროს ვუყვარვარ მე, სამყარო ზრუნავს ჩემს ჯანმრთელობაზე, სამყარო ზრუნავს ჩემს კარიერაზე, სამყარო ზრუნავს ჩემს კეთილდღეობაზე. თქვით ეს აფირმაციები, დანერგეთ თქვენს ყოველდღიურ აი ამ, როგორც აი ვარჯიშობს ადამიანი, ხო? აი ისე წარმოთქვით დღეში რამდენჯერმე ეს აფირმაციები და შეინარჩუნეთ მეტი პოზიტივი და არავითარ შემთხვევაში დეპრესია. დეპრესია დგუნავს ჯანმრთელობას, იმუნიტეტს და ყველაფერს. დეპრესია იწვევს სპაზმიურ მდგომარეობას. და არ გვინდა დეპრესია. ვიფიქროთ მხოლოდ პოზიტიურად, ვიფიქროთ მხოლოდ წარმატებისკენ და ვიფიქროთ მეტი სიყვარულისკენ, რომ გამოვიჩინოთ ჩვენ მეტი სიყვარული ფლორის მიმართ, ფაუნის მიმართ. გვიყვარდა ეს ფოთლები, მცენარეები, ცხოველები, ადამიანები, საკუთარი თავი. საკუთარი თავი გვიყვარდეს. გავაცნობიეროთ ჩვენი მცდარი ნაბიჯები, ვაპატიოთ საკუთარ თავს და გავუშვათ წარსულში. აი ასე. ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი ტაროსთან ერთად. თქვენთვის გამოხატეთ მადლიერება, ჩემოკარგებო, ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ, დაალაიქეთ. ესე იგი, ჩვენ რაზე ვისაუბრეთ? ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე. შიშით დგახართ მომავალთან, მომავლის მიმართ?
ნახოთ მომავალი რას გიმზადებთ. ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, სადაც წერია ჩემი ტელეფონის ნომერი, იქ წერია მესენჯერი, ფეისბუქი, სხვადასხვა აპლიკაციები, რომლითაც შეგიძლიათ დამეკონტაქტოთ, დამეკავშირდეთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ვიდეოს არით, თქვენთვის გავშალოთ ტარო ვიდეოს არით და გიკავშირდებით. და თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ ინფორმაციებს, თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.